ახლა კი დროა ტრადიციულად საფინანსო ბაზრების მიმოხილვაზე გადავინაცვლოთ. ბოლო სავაჭრო სესიაზე ძირითადად ამერიკული საფონდო ინდექსები საშუალოდ 9.5%-ით გაიზარდა და შეიძლება ითქვას, რომ აც უკვე თითქმის გასული კვირა საფონდო ბირჟებისათვის საკმაოდ პოზიტიური აღმოჩნდა, რადგანაც ამერიკის შემთხვევაში საერთო ზრდა დაახლოებით 2% იყო და ეს აღმასვლის ტენდენცია ამ წუთებში პარასკევის სავაჭრო სესიაზეც გრძელდება. როგორც თავად ხედავთ, ამერიკის 500 უმსხვილეს კომპანიის საერთო კაპიტალიზაცია ამ წუთებისათვის დამატებით 0.12%-ით არის გაზრდილი. ასევე აღმასვლის ტენდენცია შეინიშნება Dow Jones-ის ინდუსტრიულ ინდექსთან მიმართებითაც, კერძოდ მატების მაჩვენებელი 0.25%-ია, ხოლო Nasdaq-ის კომპოზიტური ინდექსის ღირებულება მცირედით 0.04%-ით მოიმატა. ამერიკიდან ტრადიციულად ევროპასა და აზიაში ვინაცვლებთ. ევროპის შემთხვევაში ცვითარება შეიძლება ითქვას, რომ ანალოგიურია. 600 უმსხვილესი კომპანიის საერთო კაპიტალიზაცია 1.09%-ით არის გაზრდილი, ხოლო საერთო ჯამში ერთკვირიან პერიოდში მატება უკვე 3%-იან ნიშნულსაც კი უახლოვდება. შანხაის კომპოზიტური ინდექსიც გაიზარდა სხვათაშორის დღევანდელ სავაჭრო სესიაზე მატება 0.14%. შეადგინა და მიმდინარე კვირა აგრეთვე ჩინეთის საფონდო ბირჟისათვისაც საკმაოდ პოზიტიური აღმოჩნდა ლამის 6%. იგი საერთო ჯამში გაზრდილი. აი, იაპონიაში კი კორექცია გრძელდება უკვე მესამე დღეა და დღეს კიდევ დამატებით 1.34%-ით დაეცა ნიკეის ფლაგმანური ინდექსი. საფონდო ბირჟებიდან ტრადიციულად ენერგეტიკულ ბირჟაზე ვინაცვლებთ, სადაც ნავთობთან მიმართებით გვაქვს კორექცია 1%-ის ფარგლებში. პარალელ ბრენდის ღირებულება ამჟამად $81 ფარგლებში მერყეობს, WTI-ის ფასი კი დაახლოებით $76.5-ია. მიუხედავად ამ ცირედი კორექციისა, უნდა აღინიშნოს, რომ ერთ კვირაში ნავთობი საერთაშორისო ბირჟაზე საშუალოდ არის 5%-ით გაძვირებული. ეს რა თქმა უნდა დასავლეთზე გვაქვს საუბარი, აი თუ კი რუსულ ნავთობს შეხედავთ, დავინახავთ, რომ მატება კიდევ უფრო მკვეთრია და ბარელი ურალის ღირებულება ამჟამად $71.5 შეადგენს, მატების მაჩვენებელი კი ერთკვირიან პერიოდში არის თითქმის 13.5%, ერთ თვეში 15 და ერთ წლიან პერიოდში საერთოდ 20.5%. ანუ შეიძლება ითქვას, რომ რეალურად რუსული ნავთობი ერთ-ერთი ყველაზე მეტად გაძვირებული ენერგორესურსია საერთოდ ერთ წლიან პერიოდში. ნავთობისგან განსხვავებით ყველაზე მეტად გაიაფებულია მისი მოძმე ენერგორესურსი, ბუნებრივი აირზე გვაქვს ცხადია საუბარი. თუ კი დავაკვირდებით, ნახავთ, რომ ევროკავშირის მასშტაბით მეგავატი საათი ენერგიის ღირებულება ამჟამად 28 ევროს შეადგენს. ეს კი ერთ თვეში 20%-ით, ერთ წლიან პერიოდში კი დაახლოებით 59%-ით შემცირებული მაჩვენებელია. ასევე საკმაოდ მკვეთრად არის გაუფასურებული ქვანახშირიც, 65%-ია ერთ წლიან პერიოდში ვარდნა, ხოლო ყველაზე მეტად გაძვირებული ბირჟაზე შეიძლება ითქვას, რომ არის ურანი, რადიოაქტიური ნივთიერება, რომელსაც ამჟამად საკმაოდ აქტიურად იყენებენ, რა თქმა უნდა, ელექტროსადგურების ასაშენებლად. ვიცით, რომ ატომური ენერგია საკმაოდ მდგრადი და აღალგამომუშავებადია, სწორედ ამიტომაც ევროკავშირისა თუ მსოფლიოს მასშტაბით ურანზე მოთხოვნა მზარდია და მატებაც, როგორც ხედავთ, საკმაოდ დრამატულია. აქვე, რა თქმა უნდა, მეტალების ბირჟასაც უნდა გადავალოთ თვალი. რა თქმა უნდა, ვიწყებთ ოქროთი და მისი ფასი $2018 ადგენს უნციაზე, ეს დაახლოებით 0.10%-ით შემცირებული მაჩვენებელია. ერთვიან პერიოდში კი ვარდნა უკვე 3%-საც აღწევს. შეიძლება ითქვას, რომ ბოლო პერიოდი ოქროსათვის ნამდვილად არასახარბიელო აღმოჩნდა, აი ვერცხლის შემთხვევაში კი ვარდნა საერთოდაც 6%-საც კი აღწევს. ანუ მეტალების ბირჟა საკმე კარგად ნამდვილად არ აქვს, რადგანაც კაპიტალი უფრო სპეკულაციური აქტივების მიმართულებით ინიოცლოს, მათ შორის ცხადია კომპანიების აქციები იქნება, ეს ობლიგაციები იქნება, თუ მაგალითად კრიპტოაქტივები, რომელთაც ამ წუთებში კარგად აქვს საქმე, ნამდვილად 3.24%-ით გაიზარდა. ერთ დღეში ინდუსტრიის საერთო შეფასება და იგი ამჟამად $1.6 ტრილიონს შეადგენს. როგორც თავად ხედავთ, ბიტკოინის ფასი არის $51,750, ეთერიუმის კი $2,200 აჭარბებს. მატება არის დაახლოებით 5% ბიტკოინთან მიმართებით, ხოლო მისი საბაზრო კაპიტალიზაცია $819 მილიარდი, ეთერიუმის კი $272 მილიარდი. ვალუტებისა და აქტივების ხსენებაზე აქვე, რა თქმა უნდა, ჩვენს ეროვნულ ვალუტასაც უნდა შევხედოთ, რომლის ოფიციალური გასული კურსი დღევანდელ სავაჭრო სესიაზე დოლართან მიმართებით 2.67 გახდა. ევროს გასული კურსი 2.90-ია, ხოლო სტერლინგის გასული კურსი 3.40 შეადგენს.